TikTok-ზე ვარ შესული და ვიდეოებს ვსქროლავ რა, ასე ვთვალიერებ ახლა და ამ ვიდეოებთან ერთად ლაივებიც ამოდის ახლა. ხან ვიდეოა, ხან ლაივი და ასე ვათვალიერებ ვიდეოებს ახლა, რომელიც მომწონს უყურებ და ერთი ლაივი არის გამომიგდო, თამაშობენ ახლა და ერთი ემუქრება მეორეს, რომ მოდი შემეჯიბრე კიდევ რა, მეთამაშო, მოგიგებო. ახლა ებლატავება და ისე ვუნება, რამდენი მაყურებელი ყავსო და ხუთი მყავს. მერე მაგ ხუთი მაყურებლით გინდა რომ მომიგო, მაგით მევლატავები, მაგ ხუთი მაყურებელი დამახიაგე. და მერე რაფერი გაგრძელდა იქით აღარ მოყვები.